შედი ბიჭო, გელოდება რაღაც უკვე. სად შევიდე? ბიჭო, გეუბნები, შედი მეთქი კაცო, მიდი, მიდი. დღეს საღამოს 8 საათზე. ოღონდ ჩემმა ძირმა რამე მაიფიქრო და ურმანი უნდა დავყარო აი სამი. ეხლა ბიჭო, შენ ნუ აურიე, გაიგე? ბოდიში დამავიდ აქ რო ხარ კაცო. იქ წავიდე აბას წინათ შეკვეთა. მერე? ხო და ბიჭო, ერთს იმდენი უჭავია, იმ ჩემი ცოდვით სავსედ. კი არც იყო წერილი. დედა. ტელესერიალი მიხო და მარო. მე მაიტად ხალხო მამაფიქრებინეთ რაღაცა როგორ ჩამოვირიგო ემოგელა. იმას ხო არ გეტყვი რა ქვია, სერენა დაუმღერე მეთქი. გენიოსი ხარ კოლა. ჩუმად უნდა ვჭამდე მე ჩემი შვილის გაკეთებულ ლობიოს ა ვიღაცა ოციანი შოთას გამო, ა? ადექ შენცა და დაბრუნდი სახლში. რას იმალები მეორე კურსელი სტუდენტი გოგოსავი? დღეს საღამოს 8 საათზე მიხო და მარო კომედი არხზე.